უყურებთ ჯეოთიმის YouTube-ს, რაც იმას ნიშნავს, თქვენ უყურებთ მორიგი ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. დღეს გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე ცხელი ლოგი ჯეოთიმის YouTube-ის ისტორიაში. დღეს შედგება ხვიჩა კვარაცხელიას დებიუტი ბათუმის დინამოს შემადგენლობაში. ყველა ბილეთი გაყიდულია ბათუმის არენა ელოდება სრულ ანშლაგს. Manam salam daiqet chveni video usqrebas zalian vtkot gamoiqeret geotimis youtube arxi daaqinet zarizghilaki moiqonet es video mashase tsavedit ertad nakhot geotimis youtube arxze batumis dinamoza telavis chekhveda rogor zandavit a she rogor akh istoriul dge batumis dinamostis is istoriuli rato im khiro eset naurtseli ki makhvri istoriuli az ertitis ro ertkatis teratsro qorsle batumis dinamoshi ara ver davijerebt ta ver tsarmovidgentit ai shesatsloba ira momentchi gachta Nu, se titkma, sus tros, sus adgilas, ra. Da, gamoviqene tek shansi da miamit zalyan mokharuli. Nakhar biznesmeni eset. Da. Da, brendis shekhmezas shemdeg bevegats. Ramdinat daekhmareba Batumis Dinamos Khuchakvartsqelas chamoslo brendis gazardashi didi mingia esats. Zalyan daekhmareba Batumis Dinamos Khuchakvartsqelias qvela aspektchi, qvela aspektchi daekhmare, mara qvelaze mtavari aris Chempionta Ligaze ro daekhmareba. Geotimis arhis წარდგენია incognito barati, barati რომელიც გაძლევს საშუალებას გადაიხადო, გადარიცხო, გააკეთო ფინანსური ტრანზაქციები, რომ შენ დარჩე ამ სიტუაციაში incognito და გასაიდუმლოებულად. Batumis Dinamos ის ანგარიშ ვლადიმერ მამუჩაშვილის 13 წლიანი ზუსტია ნახოთ როგორ გაგზავნება თამაშაი ეს რუსი ჩვენდებოდა ეს ბატუმისთან ერთი წოლი თამაში ბატუმის ზონაში ძალიან კარგად მიმდინარეობს დასრულებულია 1-0 ბათუმის ზემოსასაგებოდ ერთადერთი გოლი თელავისკაში ვლადიმერ მაუჩაშვილმა გაიტანა მე მინდა მადლობა უთხრა ტურისტულ კომპანია Voyagers რომ დაგვეხმარა და ბათუმში ყოფილიყავით ძალიან კომფორტულ სამუშაო პირობებში გამოგუშვა იდეალურ ადგილას რა შეეხება თამას შეიძლება ვთქვა რომ შედეგი არის დამსახურებული იმიტომ რომ პირველ ნახევარში გიაგე გუთაძის გუნდს ჰქონდა უპირატესობა კახელებთან შედარებით გოლი პირდაპირ მითხარი ამდენი ხალხი ზე სტადიონზე ვისი დამსახურებაა Guaras. Ah, barba Guaras y Guaras.
Acu am să zâne nu poate fi da mag. Хуча кварацхелия эмзадеба მეორე ტაიმის წარზე შემოსასვლელად ძალიან მაინტერესებს როგორ დახტევა მას ბათუმელი გულშემატკივარი აი ესე შეხვდა ბათუმელი გულშემატკივარი ხვიჩა კვარაცხელიას დებიუტს ბათუმი არენაზე საქართველოს ჩემპიონატში Ai mi-a acumat o să interesat de aici, o, uitați, ce musul cu ce acolo ați felia, spatara ta piris pire va fonda, că la uitați, tangiul cantavesa, tu mi-a acolo, peris sape din ierot, male dați narda. Ხელიას პირველი დარტყმა მეტოქის კარში 73 წუთზე საჯარი მოსგარიდან საქართველოს ნაკრების საფეხბურთო გაისროლა თუმცა ზუსტად გელას დახვდა ლუკას ანიკიძე ხუჩა კვარაცხელიას დარტყმის. ჯეოთიმის სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეიძლება ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში, თითოეულ შეძენილი კაბისა და თქვენი ეხმარებით ჯეოთიმს რო გახდეს უკეთესი და განვითარდეს. Tamaši mi zime, po tasa na kraju pauzi smere, ovo ti puli ja tamaši da tavari koro ga ovi marđut. Pikro bi im sa kure ditam ga marđu, ba stav? Maci დასრულებული 1-0 ბათუმი ძინავსასარგებლოდ დღევანდელ შეხვედრაში აჭარლებს ძალიან გაუჭირდათ 1-0 თელავის შესანიშნავ ფორმაში და ეს დღესაც დამტკიცდა. ვლადიმერ მამუჩაშვილი იყო ერთადერთი გატანილი გოლის ავტორი დღევანდელ შეხვედრაში. Manam sanam gamurta tamdeo zalian khot gamoitsra unda kna bavshemo khalkhma vinc uqo tamdeo gamoitseret am bavshobs da gamoitseret cheotim ai itsi am bavshoma gamoitseret karga taba momo shekhodramde megoro momo video